კაი და შენზე რას მეტყვი? პაიმანზე პირველად ვარ და იქნებ რამე თქვა. Ой, хорошо. Михаил Васильевич Ломоносов родился в 1821 году. Его отец был კიდევ რა გითხრათ? არა, ერთი წუთი რა, მიხეილი, ანუ შენზე რას მეტყვი რა? ანუ პაიმანზე დაგპატიჟე აგერ კაფეში ყავაზე. ой, პაიმანზე ყავა. ой, ნილზე როსა ქალს, მე ვიცი როსა ქალს ყავაზე სთავაზობენ, მანდ უკვე სიტუაცია ირევა. მანდ უკვე ქალი, ой, ой, ნილზე не могу. ერთ წუთი, რა ირევაო? ჰორმონები თითქოს ქალის კაცის და მანდ უკვე მღელვარება იმატებს не стыдно. ой, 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 ой. დამშვიდი, ერთი წუთი. ერთი წუთი დამშვიდი. ой, მამოჩკა. ერთი წუთი რა, დამშვიდი ერთი წუთი. ხო შეგიძლია რა? ой, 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 შენ ახლა თუ მკაცრად მელაპარაკები, ესე იგი მე როცა მომიყვან გაჭედავ. ესე იგი პათოლოგი ხარ. Иди отсюда! Идите отсюда! არ გინდა რა. Отпусти.